საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, ხომ სვეთ პიკი საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩემი სტუმრები დღეს არიან, ჩვენი სტუმრები უბრალოდ არიან, ჩვენივე კოლეგები, ერთდროულად სამი გადაცემიდან, რომელიც გადის საზოგადოებრივი რადიოთი. ესეთი გახლავთ მედია იმერლიშვილი, ის უცხოება გადაცემას უფლება და თავისუფლება, კობა ჩოფლიანი და გიორგი გუკუშვილი, ისინი ქმნიან გადაცემას ჩვენი საქართველო და ირაკლი ტაბლიაშვილი და გიორგი ცხვიტავა ერთად ევროპისაკენ. მოგესალმებით, გამარჯობა. დღეს ჩვენ აღნიშნავთ ამ რადიოს როგორც საზოგადოებრივის და ადრეს სახელმწიფო საერთო პირველი ქართული რადიო მაუწყებლობის დაფუძნების 91 წელს და ჩვენი საუბარი შეიძლება იყოს ნაკლებად საზეიმო, უფრო საქმიანი რადიო შესახებ ცხადია. მადლობა რომ აქართ. დავწყოთ პიკისათ, ნომრებს გეტყვით 2419192 2492 რადიოთი წერტილი G ჩვენ მისამართია, სადაც შეგიძლიათ უყუროთ და უსმინოთ პიკისათს, ხოლო FM 104.4-ზე თქვენ ახლა უსმენთ პიკისათს, თუმას უსმენთ რადიოთი. კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 2419192 2492 2492. ცოტა არატიპიურია ჟურნალისტებთან ერთად სტუდიაში ჯდომა, როცა შენ წამყვანი ხარ და სხვები სტუმრები და ბუნებრივია ეს განსაზღვრავს თემატურ კალაპოტს ამის. უნდა ვილაპარაკოთ ჩვენს საქმეზე, ჩვენ მიმართულებაზე, ჩვენ პროფილზე საქმეში. უბრალოდ მე მაქვს ოპერაციობა დავსვა კითხვები და თქვენ გაქვთ ერთი პასუხები იკისოთ. სულ მგონია რომ ყველა გადაცემას თვითოულ გამშვებას რაღაცა მიზანი უნდა ჰქონდეს და მინდა ჯერ ამითი დავიწყოთ. ცხადია თვითოულს თავსაკერ გეკითხებით, მაგრამ როცა პროგრამას აკეთებთ, რა გინდათ რომ ამისგან გამოვიდეს? არა, როგორც ვთქვათ ყოველჯერზე, ისე საერთოდ რისთვის აკეთებთ ამას? ეს კითხვა ეხება ყველა ჩვენგანს, ბუნებრივია კითხვა მოიტანს პასუხებს, რომელიც ცალკე სხვადასხვა კითხვებს გააჩენს და ასე გთავაზობთ, რომ გადაცემა წარმართოთ, მე ჩამოვაგდებ რაღაცა საკითხს და შემდეგ შევყვეთ ამ საკითხს როგორც გეგმის მიხედვით, ისე სპონტანურადაც. ჯერ მინდა თქვენი განაცემის ბიზნესზე თქვა 2-3 სიტყვა მსმენელის გასაგონად. ირაკლი, თქვენ გთხოვდით. მადლობა დავით. კიდევაცა თქვენს და მსმენელსაც 91 წლისთავს რადიოს დაარსებიდან, ასევე გილოცავთ კარს მომდგარ 25 წლისთავს სახელმწიფოებრიობის აღდგენით. არ მინდა შემეშალოს თვალსები 2013 წლის 14 წლის სექტემბერ-ოქტომბერში, როცა მე და გიორგი ცხვიტავ დავიწყეთ ეს გადაცემა ერთად ევროპისაკენ. ჩვენი თავით ვთქვით ერთმანეთში, ვთქვით შიგნით რედაქციაში, რომ გვსურდა საზოგადოებისათვის მეტი ინფორმაციის მიწოდება იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყნის წინაშე, რომელიც ქვეყნის წინაშეა ევროატლანტიკურ გზასთან იმართებაში. იმასთან დაკავშირებით, რა გზასაც ადგას, აგერ უკვე 25 წელიწადია ჩვენი ქვეყანა, თუ უფრო ადრინდელი პერიოდიდან არა, ნუ 25 წელიწადია მას შემდეგ, რაც სახელმწიფოებრიობა აღდგა. მეტი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის და აი ის, რომ სმენელები ბევრს აქტიურობენ და პერიოდულად ჩვენ გადაცემაში სატელეფონო ზარების ისმის ხოლმე და მათი მოსაზრებებიც. ეს გვიდასტურებს, რომ გარკვეულ ნაწილს, ხადია რა დიდ ნაწილს, ეს ამბიციაც არა გვაქვს შეჯერობით, მაგრამ გარკვეულ ნაწილს ეს აინტერესებს ამგვარი თემატიკა. გამოწვევების სირთულეები რასაკვირველია ამ ყველაფერთან დაკავშირებით არის, იმიტომ რომ ხშირად ოპერატიული ინფორმაციები გადაფარავს ხოლმე, თავისებურად შეჭამს იმ გლობალურ საკითხებს, რომლებიც ჩვენი ქვეყნის წინაშეა. მაგალითად, როცა ლაპარაკობთ ზოგადად ნატოზე, ბუნებრივია, როდესაც რაღაცა კონკრეტული ამბავი ხდება იმავე ნატოსთან, ან თუნდაც არა ნატოსთან იმართებაში, ჩვენ კალაპოტიდან ცოტა ამოვარდებით გარკვეულ შემთხვევებში, ხანდახან და მომიჯნავე თემებს ვეხებით ხოლმე. თუმცა ეს მომიჯნავე თემების ბუნებრივია საინტერესო ესოა, იმიტომ რომ ერთიანდება ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსთან. მაგალითად, თითქოს რა კავშირშია ხურჩაში მომხდარი ამბავი რამდენიმე ხნის წინ, ხო, რამდენიმე დღის წინ, ის საზარელი კვლევა, მაგრამ ამაზე როცა
მოგიხდება, მოგვიწევს ჩვენ საუბარი საცხოვრად, არ ქონია მას შემდეგ რადიოგრაფიება დღეს უნდა ქონოდა, მაგრამ არ ქონდა მიზეზს და გამო ჩვენ ბუნებრივი ამ თემას შევხებით, ამავდროულად ამას განვიხილავ სწორედ ევროატლანტიკური ინტეგრაციის წილში და ვიტყვით ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ოკუპაცია, რომელიც გრძელდება ჩვენი ქვეყნის გარკვეული ტერიტორიებისა 20%-ის, ხო, ეს არის ერთგვარი ხელის შემშრელი იმ გზაზე, რომელსაც ვადგავართ ჩვენ. ამდენად კარგად ვადგავართ, ამასაც ბუნებრივია უხსნით ჩვენ ჩვენი მხრივ და ჩვენი რესპონდენტები მის ნაწილი უხსნის საზოგადოებას, მსმენელს. და მსმენელებიც ამასთანაც მაგალითად გავაკეთეთ გადაცემა ენერგიის უსაფრთხოებაზე. ისიც თირკოს დაკავშირშია, მაგრამ აი კასპიის შელფში უზარმაზარი გასადენი უნდა გაშენდეს თურქმენეთთან ვიდრე აზერბაიჯანამდე. და ჩვენს გარკვეული მონაწილეები უნდა ვიყოთ ამ პროექტისა. უმერე უნდა მოხდეს ამ გაზის ტრანსპორტირება. ეს ევროატლანტიკური გზა. აი ეს არის ჩვენი გადაცემის ღერძი, ჩვენი გადაცემის მთავარი ფუნქცია, მეტი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის გლობალურ პროცესთან დაკავშირებით და ჩვენი უშუალოდ ჩვენი ქვეყნის როლსა თუ გზასთან დაკავშირებით. მადლობა და დაუბრუნდები მანდ კითხოს მიჩენს და ის რასაც თქვენ ამბობთ, უბრალოდ ეხლა ვერ დავსვამ ამ კითხოს, მედიკო. გადაცემა, რომელსაც მე ვუძღვები, უფლება და თავისუფლება, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში მეხუთე წელია გადის ჩვენ მსმენელი ისმენს ამ გადაცემას. თავიდან ეს იყო გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მხარდაჭერით და წამოვიწყეთ ეს გადაცემა და რატი მელაძე და შავლე გეგიჭკორი უძღვებოდნენ, მე ვამზადებდი, პროდიუსინგს უწევდი. მეორე წელია რადიო საკუთარი ძალებით განაგრძობს ამ პროექტს და უკვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ჩემთვის ამ თემებზე მუშაობა. შენი კითხე რა არის გადაცემის მიზანი და ვისთვის ვაკეთებთ ამ გადაცემას? გადაცემას რა თქმა უნდა ვაკეთებთ კონკრეტული ადამიანებისთვის, მსმენელებისთვის. ჩვენ შეიძლება არ ვიცოდეთ ვინ არიან ისინი, მაგრამ მე ზოგჯერ მრჩება ხოლმე შთაბეჭდილება, რომ ვგრძნობ, რომ ამ ადამიანებს ჭირდებათ ეს გადაცემა, რეკავენ, სვამენ კითხვებს, იღებენ კონკრეტულ პასუხებს. მიზანი რა არის? მიზანი ბევრჯერ ყოფილა ისეთი დღე, როცა მიფიქრია, რომ საერთოდ არაფერს აზრი არ ქონია და ნუ თუ არაფერს არა აქვს აზრი. მარტო ჩემს გადაცემას რა თქმა უნდა არ არის ლაპარაკი, მე ასეთი ამბიციურიც არა ვარ. საერთოდ ბევრ კარგ საქმეს გაკეთებულს მიფიქრია ხოლმე, რომ საერთოდ აზრი არ ქონია, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვიცი, რომ აქვს აზრი. აქვს აზრი ყველა ასეთ გადაცემას, რომელსაც თქვენ, ჩემი კოლეგები ამზადებთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ აი როგორც მარცვალი, ისე უნდა გაიბნეს ხალხში აზრები ადამიანის უფლებებზე. რას უფრო მეტად გვექნება ჩვენ გაცნობიერებული ჩვენი უფლებები და ჩვენი თავისუფლება, მით უფრო კარგი და სწორი მოქალაქეები ვიქნებით, მე ასე მგონია. და ეს ხელშეუწყობს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა დაადგეს სწორ გზას და ჩამოყალიბდეს ისეთ სახელმწიფოდ, როგორცაც ალბათ ყველანი ვოცნებობთ. გიორგი დაკომა. რა თქმა უნდა, ჩვენს გადაცემას გარკვეული მიზანი აქვს, თავისი მისია აქვს. მოგეხსენება, ჩვენი საქართველო არის გადაცემა ინტეგრაციაზე ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების. ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი ქვეყნის, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საკმაოდ მრავალფეროვანი ეთნიკური ქვეყანა ვართ. მით უმეტეს არის ესეთი ადგილები, კომპაქტურად ჩასახლებული რეგიონები, სადაც ორი ძირითადი ეთნიკური უმცირესობა არის ჩასახლებული და მათთვის ინტეგრაციის პროცესები არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. მათ ჩვენი გადაცემა ემსახურება იმას, რომ მათ იგრძნონ თავი სრულუფლებიან მოქალაქეებად ჩვენი ქვეყნის. ეს სამწუხაროდ საკმაოდ რთული პროცესია. ეს არის ორმხრივი პროცესი. აქ ისეთივე დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება უმრავლეს, როგორც უმცირესობას, ისევე უმრავლესობას. ინტეგრაცია არ არსებობს, ეს არ არის რაღაცა ზოგადი ჰაერში გამოკიდებული ტერმინი. ამას სჭირდება დიდი შრომა ბევრი ადამიანის, მათ შორის იმათვისაც ჩვენ ეთნიკურ უმცირესობებს უწოდებთ. მე ზოგადად წინააღმდეგი ვარ ამ ტერმინის, მაგრამ საერთაშორისო ტერმინია და ამას ჩვენ ვერ ავცდებით.
ამიტომ ეთნიკური უმცირესობა. ან ეროვნული ეს. ან ეროვნული უმცირესობა არ აქვს მნიშვნელობა. ამ შემთხვევაში ერთ იგივეა პრინციპში. ამ ადამიანებს ჭირდებათ გვერდში დგომა, რათა იცნონ თავი სრულ უფლებიან მოქალაქეებად ქვეყნის და მათი ჩართულობა იყოს ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც თითოეული ჩვენთაგანის. რამე თუ არ კონდეთ განცდა, რომ ისინი მიწებული არიან თავიანთი თანამოქალაქეების მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, ეს განცდა სამწუხაროდ იყო და ჯერ კიდევ არსებობს და ზუსტად იმისთვის კეთდება ეს ყველაფერი და ყველა ძალისხმევა ჩვენს გადაცემას, ჩვენი სტუმრების მიერ, რომლებიც მუდმივად თავისი კომპეტენციის თვალსაზრით მხრიდან მაქსიმალურად ყოველთვის გაშლილია ეს თემა მათთან ურთიერთობის და მათი ჩართულობის ესე ვთქვათ დონე რამდენად მატულობს წლიდან წლამდე გარკვეული პროგრამების უამრავი პროგრამა ხორციელდება ამ თვალსაზრისით და გარკვეული პროგრამების რეზულტატს ვაჯამებთ ყოველთვის და ვხედავთ თქვათ როგორ არის სახელმწიფო ენის პრობლემა რეგიონებში იგივე ჯავახეთი იქნება სამცხე ჯავახეთი იქნება თუ ქვემო ქართლი იქნება სადაც მუდმივი პრობლემა არის იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს არის ათვლის წერტილი რომ ეს ადამიანები ჩაერთონ საერთო საზოგადოებრივ ცხოვრებაში და იყვნენ სრულუფლებიანი მოქალაქეები, რამე თუ მათ ჭირდებათ თავისთავად ხადია თავიანთი პოზიციის დაფიქსირება, თავიანთი ქვეყნის შიგნით. კომასაც უნდა რაღაცა დაუცხრებლად. ერთ-ერთი ძირითადი ასე ვთქვათ მიზანი ჩვენი გადაცემისა არის ის, რომ ჩვენ ქართლენოვან მსმენელს მოუყვეთ ჩვენი ქვეყნის საკმაოდ მრავალრიცხოვანი მოსახლეობის ეროვნული უმცირესობების შესახებ. თითქოს ჩვენ ვიცით ბევრი რამე ჩვენი ქვეყნის ეთნიკური მრავალფეროვნების შესახებ, მაგრამ ამავე დროს ინამდვილეში არსებობს ძალიან ბევრი რო შეხედულებებიც რო წარმოადგენები და ამავდროულად რომელიც გაბატონებული თუ არა მას მოსახლეობის მრავალ საკმაოდ დიდ რაოდენობაში გვხვდება ჩვენ და ეს მნიშვნელოვან წლად ხელს უშლის სწორედ იმას, რომ უმცირესობები და უმრავლესობა ერთად იყვნენ ინტეგრირებული ამ ჩვენს საერთო სახელმწიფოებრივ და სამოქალაქო სივრცეში. მე ამას არ მალაპარაკებს რაღაცა მხოლოდ ის, რომ აი გადაცემას ვაკეთებ და აი ცით რა ის ჩემი გადაცემა საინტერესოა და აი მაგას ვყვები. პირადი გამოცდილება მაქვს ამისი, მეთან აფხაზეთიდან ვარ და ამ სწორედ ამ სფეროში ეთნიკური მრავალფეროვნების მართვის სფეროში დაშვებულმა კატასტროფულმა შეცდომებმა გამოიწვია ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი, სწორედ ეს იყო, რომ განსხვავებები, ანუ სიმართლისათვის თყვანმართლის გარჩევა, თუ შეიძლება ასე უხეშად თქვათ, იყო ხაზი გამყოფი გადიოდა ეთნოსებზე. თქვათ, ჩვენი ეთნოსის ხალხი ყველასთვის იყო ყოველთვის მართალი, მეორე ეთნოსის ხალხი ყოველთვის იყო ნეგატიური. და მოგდებათ იმისა, რას ჩადიოდა ამა თუ იმ ეთნოსის არომარი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმ კარგ საქმეში ცუდი მიზანი შეიძლება დაენახა ზოგზოგებს და ასე შემდეგ. და ამან ამ სფეროში მართვის პრაქტიკულად თუ შეიძლება ითქვას მოშლამ და ანტისახელმწიფოებრივმა რეალურად მართვამ ამ სფეროში მოგვიტანა ჩვენ ის, რომ ამდენი ათასი ადამიანი გახდა დევნილი, გაუცხოვება მოხდა საზოგადოებებს შორის და ამ კომუნისტების პერიოდში. დიახ, მაშინ და შემდგომას და მე მახსოვს ეს არის ბავშვი, ნუ არის ომის პერიოდი და წინა პერიოდები, რომ როგორ საკმაოდ დაიძაბა სწრაფად ვითარება და მიუხედავად იმისა, რომ 8 წლების განმავლობაში კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ადამიანებს ერთმანეთში, უცბად პრები გახდნენ მეზობლები იმის გამო, რომ კი, რა თქმა უნდა, კარგი მაგალითებიც ბევრი იყო და ამან, ანუ ამ სფეროში დაშვებული შეცდომების შემდეგ ხოლმე ძალიან ძვირად უჯდება სახელმწიფოს და საზოგადოებას და ყველა მოქალაქეს. განსაკუთრებით იმათ, ვინც ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი მოსახლეობას რო ეძახით ჩვენ და რეგიტი ადამიანები არიან, მათ ბედზე ზამძიმე დაისახება ეს და ჩვენი გადაცემა ის მიზანი არის, რომ ამ სფეროში არსებული პრობლემები, წარმატებები, ყველაფერი წარმოაჩინოთ და დისკუსიის საშუალება იყოს აქ და ის პოზიტივი რაც არის, ისიც ვთქვათ, ნეგატივი რაც არსებობს და დასახვეცი რაცა, ამასაც გავუსვათ ხაზი და ამის თაობაზეც ვისაუბროთ და აი მივაწოდოთ ინფორმაცია უმრავლესობას უმცირესობების შესახებ და თემები გავაანალიზოთ. ყველა ჩვენგანს მე არ გულისხმობ ხოლმე ამ სტუდიაში მყოფ ჟურნალისტებს, გულისხმობ საერთოდ ამ ფენას, ხო, ამ პროფესიის წარმომადგენლებს საქართველოში სხვაგანაც. აქვს ორნაირი, ოღონ არაერთდროულად ორნაირი მიდგომა იმისა, თუ რა შეიძლება შესთავაზოს მან აუდიტორიას.
ერთი არის ის, რომ ჩვენ მოდი შევისწავლოთ აუდიტორია და ვიცოდეთ მას რა უნდა და მოვერგოთ მის ინტერესებს, ჩვენ კი არა, უკვე თავკვლევას და შენთვის შეისწავლიან და მეორე არის ჩვენ თვითონ დაუდგინოთ დღის წესრიგი აუდიტორიას, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის მას რა ჭირდება. ეს არ არის ამბიციის საკითხი, არა, უბრალოდ ეს ორი მიდგომა არსებობს. მანიშნები რომ სმენელია და უნდა შევწყვიტო, ჩემი შეკითხვამდე მივიღოთ მაშინ სმენელი და მე ვუპასუხოთ. გამარჯობა. ესმე ჩვენი. გისმენთ ბატონო. ლუკას ადრას გულის ხონდა ნეტაში სოფეთში. რაში ბატონო? მე მგონი არ ეს გარდა გაუცხობა თუ რაღაცა გარედან მოხეული იყო და გარედან აგორებული. შენდა რა. კობაჩოპლიანს ეკითხებით როგორც მასმას. შეესაბამებში გულს შეესაბამ ანუ ეხლანდელ შეესაბამებზე თუ ძველ შეესაბამებზე რომ ჩანს ძველ შეესაბამებზე კი ბატონო მე გულისხმობდი იმას რომ აი სხვადასხვა ეთნოსებთან ურთიერთობა იმ პერიოდის სახელმწიფომ არ დაალაგა ისეთი ფორმით რომ ისინი გაეხადა მონაწილე იმ პროცესზე რასაც ჩვენ მაშინ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას ვეცახდით და სწორედ აფხაზეთი ძალიან ეთნიკურად მრავალფეროვანი იყო და პრაქტიკულად ამ დიალოგს მე ვერც ხედავდი და მე მგონი არც არსებობდა პრაქტიკულად და პირიქით წავიდა ყველაფერი იქითკენ რა პოზიტივი კი არ ამოვიდა წინაპლანზე, არამედ სწორედ ნეგატიური მოქმედებები ამოვიდა წინაპლანზე. კი, გასაგებია, რომ ამას შეიძლება მასტიმულირებელი თქვა სახელმწიფოები ხავდა და დაინტერესებული ჯგუფები, მაგრამ ჩვენ ხო ვიყავით ერთ-ერთი ჯგუფი. საკუთარ მარტივსლაგავის დღეს 31 მარტის რეფერენდუმში იმავე აფხაზეთში. კი, კი. კი, საკმაოდ მნიშვნელოვანი რაოდენობა, კი. დიდმა ნაწილმა დამოუკიდებლობას მისცა. თუმცაღა შემდგომ განვითარებული პროცესები და მანამდე სხვა მეტნოსთა შორის ურთიერთობის იყო ძალიან ასე ვთქვათ ქაოტურად წარმართული და გამოიწვია ის რომ აი სხვადასხვა ეთნოსების ადამიანები პრაქტიკულად რეალურად ესე იყო ხო ქართველები მარტონი აღმოჩნდნენ ხო და ეს არისო ვთქვათ სწორად წარმართული პოლიტიკის შედეგი სწორედ იმის ბრალი იყო რომ ამ ეთნოსებს მის მიმართ სახელმწიფო ვერ გადადგეს საბამის ნაბიჯები იმ პერიოდში ვერ დაარწმუნა ისინი იმაში რომ ჩვენთან ერთად ყოფილიყვნენ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და ამ შემდეგ და იგივე ბევრ საკითხებთან დაკავშირებით შეიძლება დღესაც გრძელდებოდეს და აი თუნდაც ერთ მაგალითს მოვიყვან მაგალითად აი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ეთნიკური უმცირესობები ქვემო ქართლსა და სამცხე-ჯავახეთში მათ დღემდე ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ სრულფასოვანად ინფორმაცია არ მიეწოდებათ ხო ანუ იგნორირებული არიან გარკვეულწლად საუკეთესო შემთხვევაში ისინი ამ პროცესისგან და ну კი გასაგებია მზადდება ცირემცირე გადაცემები 5 წუთიანი 10 წუთიანი 15 წუთიანი მაგრამ ხო როგორც ნებისმიერ ჩვენგან ის არ იქნება საკმარისი ასე ამ ადამიანებს არ არის ეს საკმარისი ბუნებრივია და ხო ინფორმაციის ვაკუუმს იკავებ შემდეგ რუსეთის და სხვა სახელმწიფოების საინფორმაციო საშუალებები და ანუ წარმოდგენები შესაბამისად აქვთ იმ საინფორმაციო პოლიტიკის ასე ვთქვათ შედეგები შემდეგ გაისახება მათ აზროვნებაში და მათ მოქმედებაში ხშირ შემთხვევაში და აი უამრავი საკითხები ამ სფეროში რაც მოითხოვს სწორ მიდგომებს და სწორი აქცენტების დასაც რას მოუტანია პროფესიული კმაყოფილება თქვენთვის არ გულისხმობ მაინც ერთ კონკრეტულ გააცემას რომელიც მე გაჩნია რომ გამოგივიდა და დარჩი კმაყოფილი იმით რომ კი არ გაგიმართლა რომ ხო სხვა გააცემების ფონზე უკეთ გაართვი თავი შენ ფუნქციებს და შენმა პროფესიონალიზმაც ეჩინა თავი არა ლაპარაკია უფრო ან გრძელვადიან და ესეთ მუდმივ კმაყოფილებ მუდმივ არა გრძელვადიან კმაყოფილებაზე არაც შეიძლება მოქონდეს გარკვეულ ეფექტს თუ კი შენ მას ხედავ საერთოდ ხედავთ ჩვენი გააცემების ეფექტს მოსახლეობაში, რაიმე უკუგებას აღებულობთ, ან მოდი ესე ვთქვათ, რასაც აკეთებთ, რისთვისაც შრომობთ, იმის შედეგი საზოგადოებაში დაგინახავთ და გიფიქრიათ, რომ თქვენი პატარა წვლილიც არის ამაში? გიორგი. მოდი ასე ვთქვათ, ჯერჯერობით პროცესი მიმდინარეობს. რამდენი წლისაც არ უნდა ვიყოთ თითოეული კორესპონდენტი იქნება, ჟურნალისტი იქნება და პროდიუსერი თუ მედიის ნებისმიერი თანამშრომელი, ეს არის მუდმივ პროცესში. 25 წელი შესრულდება აგერ 26-ში, რაც საქართველოს კვლავ გახდა დამოუკიდებელი. შესაბამისად, ეს 25 წელი სულაც არ არის ბევრი იმისათვის, რომ რაღაცას მიაღწიო. რეალურად საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომელზედაც საუბრობდნენ ჩვენი წინათაობები, საუბრობდით ჩვენ რამდენიმე წლის წინ და საუბრობთ ახლაც. პრობლემებზე მართლმსაჯულებაში, პრობლემებზე სახელმწიფო ენის გავრცელებაზე, პრობლემებზე მულტიეთნიკურ მოსახლეობასთან დამოკიდებულებაზე, პრობლემებზე თვითონ საზოგადოების, სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებაზე და გაზრდაზე. და რა თქმა უნდა, მიმართულებაზე, რასაც ქვია
საქართველოს სრული ინტეგრაცია თავის ბუნებრივ ევროპულ ოჯახში. აქედან გამომდინარე, თვითკმაყოფილებისგან რა თქმა უნდა შორს ვართ. რა თქმა უნდა, ვცდილობ, რომ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ არა საკუთრივ ევროპაზე, რომელზეც უამრავი რამ დაწერილა, იწერება და უამრავი ინფორმაცია აქვს მოსახლეობას, არამედ იმაზე, რას ვერ ვაკეთებთ ჩვენც როგორც მედია, რას ვერ აკეთებთ სახელმწიფო მთავრობები, რას ვერ აკეთებენ იმისათვის, რომ თავიანთ მიერ დეკლარირებულ კურსი საბოლოოდ წარმოაჩინონ და საბოლოოდ დასვან, სადღაც წერტილი. ის პრობლემების ხარვეზები, რაც არის რეფორმირების პროცესში, გამოდის წინაპლანზე. იგივე რაც იყო მაგალითად წინა გადაცემაში მე და ერეკლი საუბრობდით, მათ შორის კაბელების საქმეზე და მათ შორის იმ პრობლემებზე, რომელიც მართლმსაჯულების სისტემაში არის მთლიანად. წარმოაჩენს, რა თქმა უნდა, რომ მრავალი წლის განმავლობაში ამ სფეროში არის უზარმაზარი ხარვეზები და პრობლემები. და ზენდინამოს თუ ხო, რავი, მე სიტყვი დავფიქრდი რა შენ კითხვაზე, ალბათ არაფერი და თუ. იმიტომ რომ გაზ ჩვენ ამ დროს აი მუკაც რა თავს მოსაგვიდა გააგზრებ, გააცხოტინებ. ამ დროს გონია რომ ზუსტადაც თქვენი განცემის თემატიკიდან და ფართოა ეს თემატიკა გამომდინარე, შეგიძლიათ მაყოფილები იყოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ მოვიხმოთ მაგალითად საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგებს, იქ ჩანს რომ აი პროევროპული ორიენტაცია დომინირებს, ხო, ის აღემატება. ვიკამათებ შეიძლება თქვი. არა, კანთი არა, უბრალოდ ეს დავდოთ არგუმენტად და თქვენ რაც გიგეთ. ოღონდ ეს თქვენი კამათი დინამიკის თვალსაზრისით არა, გიპასუხებ. დინამიკის თვალსაზრისით კლებადია აშკარად შექსპირის ხსენებული სოციოლოგიური კვლევების შედეგები ადასტურებს იმას, რომ წლიდან წლამდე ან გამოკითხვიდან გამოკითხვამდე სულ უფრო მცირდება ყოველ საშუალოდ 100 სტატისტიკურ საქართველოს 100 სტატისტიკურ მოქალაქეში ევროატლანტიკური ინტეგრაციის მომხრეთა რაოდენობა რიცხვი. მეორე, ეხლა თუ ესეც ამას ავიღებთ საფუძვლად, ბუნებრივია, ეს არის ჩვენი დამსახურება, აქ აგურის პატარა ნატეხიც კი არ მიუძღვის წვლილად ჩვენ გადაცემას, ეს არის საერთოდ იმ მიმართულების, იმ სოფხედვის ადამიანთა დამსახურება, რომლებიც განფანტულნი არიან ერთის ფრი მედიაში, მეორეს ფრი არასამთავრობო სექტორში და ასე შემდეგ, ჩვენ ბუნებრივია ჩვენი მოგზალებული ძვლება. მაგრამ მე მაინც გვაყოფილების გზნობასთან ემართებაში ვიტყვი, დაკავშირებით ვიტყვი, რომ დავფიქრდი რა შენს მიერ დასმულ კითხვაზე, ალბათ არაფერი და თუ იმიტომ რომ არა, იმიტომ რომ ეხლა მე დავშემდე დავიწყო, რომ არასოდეს არ უნდა ვიყოთ გვაყოფილები ჩვენი ბეგაცებით და რაღაც ბუნებრივია, რაღაც გარკვეული სატისფაქცია გაქვს, კარგად როს გააკეთებ პროდუქტს, ხო, კარგად როს შექმნი პროდუქტს, ტელეპროდუქტს, რადიო პროდუქტს, რაღაც დაწერ შენსას. ბუნებრივია, ეხლა ამ გაზომვადი ჩვენ სინამდვილეში არ არის. ოსხოში მე არ ვიცი ან არ ვადევნებ თვალყურს, როგორ შეიძლება გავზომო ჩემი ყველაზემა, ეს შეიძლება იყოს რაღაც აქტიურობა მსმენელთა და მათთვის კარგი პასუხის გაცემა, მაგრამ ესე რაოდენობრივი კვლევას ვერ ვეყრდობი, განსხვავებით თქვა ტელეპროექტისაგან, თუმცა ჩვენ ინტენსიურად ვაჭერთ ხოლმე თქვა YouTube-ის სტატისტიკას და ნახულობთ, ზომავთ, წყავთ იმას, რამდენი ადამიანია ნახველი თქვა, ან რაღაც სხვა საშუალებებიც არსებობს, people, ეგრეთ წოდებული people მეტრები. ხო, ამ რადიოგრაფების პროდუქტს ვერ ზომავთ. ამდენადაც არის ის, რომ კმაყოფილების ზომა შეიძლება ბოლომდე არ აქვს. მიგდება, ბოდიშ ფიქრის მისათვის მოგდომებია თუ არა, ესეც შემიძლია ვიკითხო. მე პირადად კი არ დაგიმალავთ. მაშინ, როდესაც ფლიან საზოგადოებაში ჭარბობს და ამის კარგი ილუსტრირება, ეგზიბიციონიზმი ხდება სოციალურ ქსელებში, ჭარბობს ეს ანტი სახელმწიფოებრივი თქო, სულ არ მიყვარს ამდენ, ну, მოკლედ იმგვარი გზავნილები, რომლებიც და ხელისუფლების წარმომადგენელთა შორისაც ჭარბობს ეს კმედებებსა თუ ვერბალურ ნაწილში, რომლის შედეგადაც თითქოს ხვდები, რომ არაფერს აღაზრი აღარა აქვს, აღარ შეგადაცება სააკაზრი, შეგიძლია აიღო ხელფასი, წახვიდე სახლში, რაღაცა დაასრულები და ეს არ აუმეტეს. რაღაცა ხარია მნიშვნელოვანია ახლა დღევანდელ პირობებში, მაგრამ ერთ-ერთი ეგზისტენციალური გამოწვევა შეიძლება, მაგრამ ნუ ხა ამ მიმართულებაზე შეიძლება ვთქვა, მიგდება მდომებია თუ რა მდომებია და თუ ამ გადაცემის მიგდება ზნობებია, ქვეყნიდან წასვლას ზნობებია და ასე შემდეგ. ის ფელები. ხო, იმეჯერ არ მეკითხავს კი, აპირებ. მე რაღაცა არის თითქოს ესე გავამივიდა.
კარგი, მაშინ ერთი კითხვაც, ხო, კი ბატონო. თუ შეიძლება დათომი წმინდა და ამაზე მეთქვა. ძალიან რთული შეკითხვა დასვი ჩემი აზრით, იმიტომ რომ შედეგით კმაყოფილება, რა ვიცი, მე მგონი ძალიან რთულია. მე მოდი ცოტა პირიქით ვიტყვი. რაც უფრო ჩანს რომ ჩვენ საზოგადოებას აკლია ცოდნა ადამიანის უფლებების შესახებ, აკლია გაცნობიერება ძალიან ბევრი საკითხის, რომელიც თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ ევროპული სივრცის ნაწილი და გვაქვს პრეტენზია რომ ვართ ამ სივრცის ნაწილი, არ უნდა გვეშლებოდეს ესე რომ რბილად რომ ვთქვათ. როდესაც მოხდა 17 მაისი, მე უფრო დარწმუნებული ვიყავი რომ დიახ, ჩვენ და უფრო მეტი ვილაპარაკოთ ამ თემაზე. უფრო მეტი უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ჰომოფობია არ შეიძლება და დაუშვებელია. როდესაც იყო ქალების ფემიციდი და იყო ერთი პერიოდი, როდესაც განსაკუთრებით აქტუალური იყო ეს საკითხი, ხო? 2014 წელი იყო, ხომ, რაღაცა მართლა кошмарი იყო, ყოველ თვე თითქმის ხდებოდა ესეთი საშინელება. მაშინ კიდე უფრო დარწმუნებული ვიყავი, რომ დიახ, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე. ნაადრევი ქორწინებები, ძალიან ბევრი თემაა ესეთი. მე პირიქით, აი, რაღაცა შებრუნებული რეაქცია მაქვს. როდესაც ხედავ, რომ არის პრობლემა, ეს ჩემთვის არის კიდე უფრო დიდი სტიმული, რომ ჩვენ და გავაათმაგოთ ყველას, რაც შეგვიძლია იმის შეკეთება. ეს ეხება ევროინტეგრაციის პროცესს. ამ საკუთარი ემოციური განცდა, ემოცია გამოვიტანე ახლა, აგიზიარეთ. ერთი რამ მინდა თქვა, როდესაც ველაპარაკები არა მარტო ჩემს კოლეგებს, მოქმედ ჟურნალისტებს გულისხმობ, არამედ სტუდენტებსაც და აი კითხები, ხადი ამ კოლეგებს არ ვეკითხები, სტუდენტებს ვეკითხები, როგორ ესმით მათ ჟურნალისტის ფუნქცია, აი რა აქვს, ხო? რა დგინდა ჟურნალისტო? აი ხშირად პასუხობენ, რომ ეს არის საზოგადოებრივი აზრის შექმნა, საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაში მონაწილეობა. მე თვითონ როგორც ჟურნალისტი ყოველთვის უფრო მოკრძალებული ფუნქცია მქონდა, მიმაჩნია ის, რაც თქვა ირაკლი პირველი კითხვის პასუხად, ეს არის ინფორმირება და რაღაცნაირად განზე გადგომა და მინდობა აუდიტორიისთვის იმისი, რომ ამ ინფორმაციას, ამ საზრუნო სიტუაციის შეთავაზებას თვითონ გაართვას თავი და რა დასკვნებიც უნდა ის გააკეთოს. მინდა გითხოთ თქვენი მიდგომები როგორია. ეხა ეს კითხვა შეიძლება განწერული იყოს რიტორიკულობისთვის და ერთმნიშვნელოვანი პასუხისთვის, მაგრამ მე მაინც დავსვამს. ყოველთვის ენდობით თქვენს ავტორებს, თქვენ მიგაჩნიათ, რომ მას არ ჭირდება, ასე ვთქვათ, ჭანჭიკების რაღაც როგორ ქვია, პრავიც მას გიქვია. ჭანჭიკების მოჭერა. მიხრახნა, ხო, არა, მოჭერა არა, რაღაცა ჩახრახნა, ხო. და საკმარისია ავტორის შეთავაზო ინფორმაცია, შეთავაზო დისკუსია და ყოველგვარი ისეთი აქცენტების გარეშე, რომელიც მიზნად დაისახავდა მის დამატებით დარწმუნებას გარკვეულ თვალსაზრისთა სისწორეში. როგორ ჯობია ეს გააკეთო საქართველოში დღეს თქვენი აზრით? შეთავაზო ეს მეტნაკლებად მიუკერძოებლად, აღიარო აუდიტორიის თავისუფლება, მისი განსჯის, კრიტიკული აზროვნების უნარი და უთხარ რომ აჰა, აი შენ წინაშე მე ვდებ ბევრ აზრს, ვდებ ინფორმაციას და აწი შენ იცი, თუ დაეხმარო მას ჩამოაყალიბოს ის პოზიცია, რაც შენ მეგაჩნია საჭიროდ ქვეყნისთვის, მისი ინტერესებისთვის, განვითარებისთვის და ასე შემდეგ. თოთ. მედგო. ჩვენს თავს ამ მიზანს უყენებთ ხოლმე, რომ იმ სფეროში, რაზედაც ვსაუბრობთ, ანუ ეთნიკური უმცირესობები, რელიგიურები და სამოქალაქო ინტეგრაცია საკითხები, არსებულ მდგომარეობაზე და პრობლემატიკაზე ვთქვათ სიმართლე, რაც არის, როგორც არის და მოუყვეთ ამის შესახებ მსმენელს. გავაშიქოთ პრობლემები, გავაშიქოთ წარმატებები და ისეთი ვთქვათ მიზანი, რომ იფიქრონ ადამიანებმა ისე, როგორც ჩვენ ფიქრობთ ან გვინდა ვიფიქროთ, ესეთი მიზანი დიდად მე მგონი არ გვაქვს. თუმცაღა რა თქმა უნდა არის ესეთი მე მგონი საკითხი, რაც ეხება ჩვენს ქვეყანაში ტოლერანტობის კულტურის დამკვიდრებას, ეთნოსთაშორის ურთიერთობების ვთქვათ კეთილ ჩარჩოებში წარმართვას, რაც მე მგონი ყველასთვის მნიშვნელოვანი არის და რა თქმა უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვთვლობთ საბამის ინფორმაციის მოძიებას, გავრცელებას, რაც ადამიანებს. ოღონდ მე გითხავთ რა, აი არა შეიძლება ცუდი ზნა არის, ჩაუბეჭდო მოქალაქეებს ის, რომ ისინი უნდა იყვნენ ტოლერანტულები. არა მხოლოდ შემოიტანო ინფორმაცია დადო მაგიდაზე, რომ
ვთქვათ, ამა თუ იმ კონვენციის თანახმად პირობებით ლაბორატორიაში ხარ რაღაც არ შე. არამედ სწორედაც რომ წყალში აიძულო ადამიანები, რომ მათ ასე იფიქრონ, ისინი არ იყვნენ მოძალადეები, ეს თქვენთანაც შეიძლება ამ კითხვის დასმა. ხო არ არის ეს ფუნქცია, მე ესე გავიგეთ, თუ გითხოთ, ჩვენს მიერ შესათავსებელი ამ ვითარებაში 21 საუკუნის 10-იანი წლების ქართულ ჟურნალისტიკაში, როდესაც ჰომო სოვიეტიკუსებით პოსტსაბჭოთა ადამიანებით სავსეა და სამოქალაქო განათლება დაბალ დონეზეა, ყოველ შემთხვევაში იმ თაობაში, რომელიც ძირითადი მსმენელი ან ძირითადი ბაყულებელი ეს პირველად 30-დან 50 წლამდე აქტიურობდა ქალაქებში. შესაძლოა ეს კარგი ნაბიჯი იყოს და ამაში მე თვითონ ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ ჩვენ პირადად მე მაგალითად ვერ ვიღებ ჩემს თავზე პასუხისგებლობას, აი რაღაცა ვასწავლო ადამიანებს იმ კუთხით, რომ აი როგორ იცხოვრონ და როგორ მოაწყონ ცხოვრება და როგორ ასე ვთქვათ. ეს ხომ ექნება დათოსაც შესაძლებელი. აი მე უფრო მოგყავს მაგალითები, ვაშუქებ თუ მცირესობების საკითხებს, ანუ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების საკითხებს და მათ ვაძლევ ტრიბუნას თავის შესახებ მოუყვნენ და მე მგონი ის ინფორმაცია რაც მიეწოდებათ, მე მგონი სწორედ ამაზეს ალბათ შემდგომ შთაუნერგავს მათ და დაუბად ასე ვთქვათ სიმპათიებს და კეთილგანწყობას ეთნოსებს და რელიგიებს შორის, მე მგონი უნდა აჩენდეს ჩვენი გადაცემები. თუმცა აი ის რაღაც მოსაზრების ჩამოყალიბების ასე ვთქვათ უკვე განსწენას არ განსაზრული მიზანი ესე მკაფიოდ ვერ ვიტყვი რომ ჩემთვის ინტერესობებსაც შეიძლება თუ სწორად გადგენი თქვენი კი, დაასრულოს მასალა. ჩემთვის ხერხი იმისა, რომ გარკულწილად ჩაუბეჭდო, ჩაუხრახნო რამ ტვინში, მან ჩემთვის მთავრდება ჟურნალისტიკა და გადავდივართ უკვე სხვა სფეროში, აგიტაცია პროპაგანდის სფეროში, მქონდა ესეთ კარგი გაყოფილება კომუნისტების დროს, ხო? ცეკაში აგიტაცია პროპაგანდის, ანუ აბსოლუტურად სხვა სივრცე იწყება, ადამიანები სხვანაირად შეიძლება მომმართოთ. ჩემთვის აუცილებელია რომ ის კონკრეტული ინფორმაცია მიეწოდოს დროულად მსმენელს და მივცეთ მას მისი საშუალება, იმის საშუალება რომ თვითონ მიიღოს გარკვეული გადაწყვეტილება, თვითონ მივიდეს გარკვეულ რეზულტატამდე ფიქრის შედეგად. ეს ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებაში, ჩემი აზრით. კეთილი, მე ხაბი დიახ, ზუსტად. თქვენ ძანეთ ჩაბეჭდა. თქვენ თვითონ თქვით ეს კი. ისე აიტაცეთ რომ ჩაბეჭდა, რა თქმა უნდა, არა. და არც ჩვენი მიზანი ხომ არ არის ვასწავლოთ ვინმეს რაიმე, ხო, ამისგან მე მგონი ყველანი შორს ვართ ამას რისგან. მე მგონია რომ ჩვენ უნდა დავუსაბუთოთ. ჩვენმა რესპონდენტებმა უნდა, ხო, რესპონდენტებმა დამაჯერებლად უნდა ესაუბრონ, უნდა აუხსნან კარგად, აი როდესაც ვთქვათ ლაპარაკობთ ბულინგზე, თანატოლების მიმართ ძალადობაზე, ხომ? უნდა კარგად აუხსნან, რატომ ვლაპარაკობთ ამაზე, რატომ არის ეს პრობლემა, რატომ არის, უნდა უფრო აგრძნობინო, ვიდრე ესე მარტო ინფორმაციის დონეზე მიაწოდო და გეთახმებით. ხო, აი ყველას გეთახმებით. მე ყველასთან ყველას გეთახმებით, მაგრამ მაქვს უნდა განსხვავებული მოსაზრება იმასთან დაკავშირებით. აა ცდა ამ პასუხებში ოც თქვენ პასუხობდით მე თქო ესე ვიტყვი, ან პასუხობდით კითხვის დამსმელს. აა გამახსენე რა ბევრი პასუხის არის მის. ხო. ხო, ბევრი გვარი პასუხი მომაფიქრდა თავში. მათ შორის მომაფიქრდა დათო საუბარი თემაზე ჟანრები, მაგალითად, ჟანრობრივად რა ზე ლაპარაკობთ. თუ საუბრობთ ხეთ თანამედროვე ტერმინს ვიხმარ, ხო, თუ საუბრობთ ედიტორიალზე, ნუ ბეჭდით მედიაში ედიტორიალზე. ხო, საედაქციო პოლიტიკურ პოზიციაზე, ამა თუ იმ გამოცემის რაღაც, ბეჭდითი გამოცემის ამ შემთხვევაში. უნებლიე ჩემი მოსაზრებით იქ შეიძლება სუბიექტურიც იყოს ჟურნალისტი, ნუ რედაქცია. და იქ შეიძლება დათო კიდამე თანხმა იმ თავითვე რომ ჟურნალისტ დღეს აქვს ფუნქცია რომ იყოს ინფორმაციის მიმწოდებელი, რაც მე ვთქვი სულ თავიდან და მე დათო მაიტაცა, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება სულაც არ აქვს გარკვეულ ჟანრებში ან გარკვეულ შემთხვევებში. ცნობილი ფრაზა რო ვიხმაროთ, მე ჩვენ რა ვქნათ, პირი ფრაზი რო გავაკეთოთ, ჩვენ რა ვქნათ, ჩვენ შემოვიყვანოთ თუ არა ყველა სახის რესპონდენტი მაგალითად ჟანრობრივად ინტერვიუში.
გასაუბრებინოთ თუ ვგასაუბროთ სულეთქავი. ისე უნდა ისაუბრონ თუ არა ჩვენს გადაცემაში ადამიანებმა, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ეს კითხვა მე არაერთხელ დამისვავს გიორგისთვის, საკუთარი თავისთვის, ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის მოწინააღმდეგეები არიან და მოწინააღმდეგეები არიან ამასთან ესეთი არამარტო იდეური. ხო, არამარტო იდეური, არამედ პოლიტიკური, არამედ კონცეპტუალური, არამედ საქმითაც. უნდა აი ამ მაგიდასთან ამავე სტუდიიდან გავდივარ ჩვენ. დაპასუხე გაქვთ მაგას. მე უარყოფით. მე პირადად მაქსიმალურად ვიკავებ თავს. ფორმატი, დრო, ქრონომეტრაჟი. რატომ? მაგრამ შეიძლება უმწეო იქნებით? არა, უმწეო ალბათ არ იქნებით. ხო, ალბათ ეს ხომ ახლა გამოგვივიდა. მაგრამ მათი აზრების ტირაჟირების საშიშროება არსებობს. და ეგრეთ წოდებულ მძიმე საუბარში, hard talk-ში თუ გადავიყვანთ, შეიძლება დროში არ გვეყო, დროც არ გვეყოს იმისთვის, რომ არ დავასახელებ პრობლემები მათგანს გვერდის დებართვით, ამ შემთხვევაში მოვერიდები. მეორე მხრივ, მაუწყებელი კანონი მაუწყებლობის შესახებ ჩვენ გვავალდებულებს, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი თუ მესამე მხრივ და თუ კანონი ერთ-ერთი კანონი გვავალდებულებს, რომ ჩვენ ბევრი ვისაუბროთ დათოსა და ევროკავშირზე, ეს პარლამენტის მიერ ბოლო ხანს 2014 წელს და მანამდეც მიღებული და ამავე დროს გვაქვს ერთგვარი ვალდებულება კანონის მიერი კანონმდებლობითი და 2008 წლის პლებისციტის შედეგები მიკარნახობს, რომ ვისაუბრო, რასაკუთრებით ვისაუბრო ხელისუფლების წარმომადგენლებთან, თანაც მათ შორის მათთან, ვინც ფორმალურად მომხრეა საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისა, თუმცა ვერბალური ან რაღაც სიტყვიერი მომხრეობის მიღმა მე ვხედავ უზარმაზარ პრობლემებს, მაგალითად ხსენებულ ჩემს მიერ ხსენებულ გასპრომის შემოყვანა, არ მიხსენებია, მაგრამ აი გასპრომის შემოყვანა თითქოს კავშირში არ არის თქო ესე ვიტყვი, მაგრამ ბუნებრივია კავშირშია და ჩვენ გვსურდა კონდა კიდეც გადაცემა ამასთან დაკავშირებით და ვამტკიცებდით ან მძიმე საუბარი გქონდა მინისტრის მოადგილესთან იმ საკითხზე, რომ მას ენერგეტიკას არ შემოიყვანა სწორედ გასპრომი, იმ ხანა თოცა ძალიან აქტუალური იყო ეს საკითხი. ხო, რაღაცა გამოვიდა მაქინა. გამოვიდა, კი. მარტო არ იყავით მაგ საქმეში? ბევრი ვიყავით, ხო, ამიტომ აი კიდეც აგურის ნატეხზე, აგურის ნატეხს ვთებთ ყველანი და მე ეს რაღაც დიდ ენერგიას ქმნის. ერთი კითხვაც მინდა მოვასწრო, ჩვენ დავსა 7-ოდა წუთი თუ 5-ოდა. ჩვენ ვართ იმ გააცემის წამყვანები, სადაც სჭარბობს ნუ ერთზე მეტი ადამიანის აზრი. ნუ შეიძლება მართლაც ერთი რესპონდენტი ყავდეს, მაგრამ მაინც ეს არის ინტერვიუ, სადაც უფრო მსჯელობა და არა საინფორმაციო გააცემა. კუბამ კითხვა, რომ ჩვენი ვალია სიმართლე უყვეთ ადამიანებს და სიმართლე ჩემთვის უწინარესად მაინც ფაქტებთან არის დაკავშირებული. ისე ეგეც განსხვავდება ერთმანეთს, ანუ ყოველ თავის სიმართლე ხო ფაქტი ჟურნალისტიკაში ითვლება, რომ ეს შეუვალია ინტერპრეტაცია კი ბატონო. თქვენი აზრით, ამ საზოგადოებას რა აკლია უფრო? აკლია ფაქტები, ზუსტი მონაცემები თუ აკლია დისკუსიები? და შეიძლება ამისად აკლია ნიშნავს, რა სჭირდება უფრო? გიორგი, როგორ ფიქრობთ? შეიძლება? გამოძახილი წინა კითხვის და ძალიან მოკლე რეპლიკა რო დავსვა. 21 საუკუნეში, როდესაც ტექნოლოგიები ასე არის განვითარებული, როცა პირდაპირ ვეჩეხებით ჰიბრიდული ომის სხვადასხვა ინსტრუმენტს, მათ შორის საინფორმაციო ომებს, მათ შორის ჩვენ ჩრდილოელი მეზობლის არხებს თუ კი ვინმე შევავლებ, თვალს ძალიან კარგად ვნახავთ, მაგალითად თურმე პალმირაში როგორი კონცერტი მოაწყეს მათ, მაშინ როდესაც აბსოლუტურად განსხვავებული რეალობა იყო, ხო, ანუ პალმირასაიდან. ანუ მე ვფიქრობ ახლა ამ მეორე კითხვაზე მსგავსად, რომ დიახ, ფაქტების ნაკლებობა აკლია ალბათ. ალბათ უფრო მეტი ფაქტი უნდა გქონდეთ, რადგანაც სუბიექტურად მსჯელობები მსგავს გადაცემებში საკმაოდ არის, ანუ მსჯელობების ნაკლებობას არ მგონია რომ ვინმე განიცდიდეს ჩვენი მოსახლეობის თუნდაც დიდი ნაწილი. ჩემი კითხვა გულისხმობდა არა კონტექსტში და დავამატებ კიდე, ესე იგი, დავამატებით კითხვას დავსვა. თქვენი დაკვირვებით და ცხადია ეს შეუძლებელია ეს დაკვირვება გქონდეს მხოლოდ ან თუნდაც გადაცემის წაყვანისას. თქვენი დაკვირვებით რაზე მოქმედებს მართლაც ადამიანებს, მათ სიმართლის კი არა ფაქტების მიწოდება მათთვის თუ აზრთა მრავალფეროვნების შეთავაზება? რამ შეიძლება შეცვალოს მიდგომ? ალბათ ორივე ერთად, კომპლექსურად. სხვანაირ გამოსავალი არ არის. არ არსებობს, იმიტომ ფაქტებზე დაფუძნებული დისკუსია წარმოაჩენს მერე უკვე მისთვის სულიერი საზრდო ხდება და რეალურად ის იგებს უამრავ ინფორმაციას და შესაბამისად ღებულობს მერე უკვე გადაწყვეტილებს. ეს ძალიან მოკლე ახლა ცოტა დარჩა დრო. ხო, სპენელი ხოს, მე კითხვა აუცილებლად სპენელი მივიღოთ შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა, თუნდაც. სალამ. თუნდაც მოგიჩვენეთ კიდე სხვა და
ჩამდოდა ისე ბატონ დავით, აი დიდი ყურადღებით ისმენდა, როდესაც ინფორმირებულობას საუბრობდა აგრეთვე, მხოლოდ სწორად აღნიშნა ერთ-ერთმა, რომ არისო საჭიროგეთი არსაც აღიდაზე საუბრობ, მაშინ ალბათ დიდ დროს თამაშობს პირველი სწორი ინფორმაციის მიწოდება, რადგანაც როდესაც ინფორმაციას არა მარტო თქვენი რადიოდან ხებულობს ადამიანი, ალბათ ეს ინფორმაციის საშუალებები ძალზე ფართოა და როდესაც შეაჯერებს და ნახავს უკვე, აი თუ სადღაც არასწორად თქვით და არასწორად მიიღოს მილმა თქვენი ნათქვამი, მაშინ უკვე უხსნა შეიძლება, უკვე შედეგს იძლევა და რაც შეეხება კიდე მაგალითად ერთ საგეთთან დაკავშირებს არ მინდა დისკუსიების განმართავა და აი თქვათ ალბათ ჩვიდმეტი მაისის ამბები და ჩვიდმეტ მაისს ორი მნიშვნელოვანი რამ მოხდა მსმენელისათვის და ერთი გაწერა საკუთრებული აქცენტი და მეორე რაღაცნაირად მივიწყებული ხდა დარჩა მსმენელთა ყურადღების ესე იგი დატოვეთ, მაგრამ მსმენელმა მაინც მიიღო ეს ინფორმაცია და ამბამდე გაგიზიამა გამოიწვია მსმენელს, რომ აი იმაზე არ გამახვილეთ ყურადღება, რაც მსმენელს უფრო დიდ და მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხად მიაღწია, თვითგადარჩენის საკითხი და სხვა საკითხიც ამოწია და აი ეს უარყოფითად მოკლეს სხვაზე და ალბათ შოლტა ორივენი მოგიწვია და ორივე საკითხიც. Კარგი, მადლობა რჩევისთვის. ხუთნი არიან სტუდიაში, არა თუ ორივე. სხვადასხვა ჟურნალ, დიდი მადლობა მსმენელს. მოდი გავაგრძელოთ მე თქვენ აპირებით რაღაცა. მე ძალიან მოკლე კომენტარი მინდოდა გამეკეთებინა. უბრალოდ იმის თქვა მინდოდა, რომ გიორგის ვეთახმები ფაქტებით გაჯერებული დისკუსია არის, მე მგონი, ყველაზე კარგი გამოსავალი ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ფაქტები ხდის დამაჯერებელს ხომ ჩვენს საუბარს ამა თუ იმ თემაზე, ფაქტებით მიგავს იმ ადამიანებამდე ის თემა, რაზეც საუბრობ. ზოგადი საუბარი მე მგონი არავის გამოგვადგება. მეც ამ მოსაზრება მაქვს, ანუ ეს ფაქტები და მსჯელობა ბუნებრივი ერთად უნდა იყოს შეზავებული და მხოლოდ ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ კვალიფიციურ მსჯელობას მხოლოდ ამ შემთხვევაში მივიღებთ, როცა ცოდნე ადამიანები საუბრობენ იმ საკითხებზე, რომელიც მათ აწიციან და კვალიფიკაცია აქვთ მათ იმ თემაში, რის შესახებაც საუბრობენ და ბუნებრივი ეს ერთად უნდა იყოს და ამ შემთხვევაში მსმენელიც უფრო გვაყოფილი გვეყოლება. გვეწურება გაცების დრო სამწუხაროდ, რომ ერთი ამდენი კითხვის და ასმათ საკითხის წამოწევა მიდოდა, მაგალითად ხო მეტყვი რა მიდოდა მეკითხა თქო რა რაზე მიდოდა პასუხები მომისმინა თორ კითხვის და ასმათ წინააღმდეგს, ხო მაგალითად კორდია თორა განცდა რომ რესპონდენტზე მეტი იცით ხანდახან და ანაც მე დიპასუხებ, მე არასოდეს არ მქონია. კარგი. ანაც მოგდომებია თუ არა და რა ყოფილა ეს? აი უშუალოდ მიგეწოდებინა თქვენ რესპონდენტის ლაპარაკიდან გამომდინარე რაღაცა მესიჯი ხელისუფლებისთვის, რომელსაც შეუძლია რომ აი საკითხი თქვენი აზრით გადაჭრას, ან იმისთვის ვის საქმეც ეგარეს, ან პრობლემის გადაწყვეტა. გაგვიკეთებია მინდა გითხრა. ხშირად რო ეს მესიჯები სწორედ მომიდიოდა. იყო რაღაცებზე იყო რეაქცია და გაკეთებულა კიდევაც. უკეთეს თრითი რომ დაამთავრო ახლა მაშინ დაამთავრო ჩვენი გადაცემა. კარგი, გადაცემათა ნაწილი ტოვებს ხოლმე უკუბანობის გრძნობას, რაღაცები არ მოიწურა და ესეც ესე გამოვიდა, მე ყოველთვის ამჩება. იმის განცდა, რომ ყველა საკითხს მე თქვენ თერთად დამნახილა ჩაეტია ამ 40 წუთში. რა გაეწყობა? დიდი მადლობა თქვენ ირაკლი ტაბლიაშვილს, გიორგი ცვეტავას, მედია იმერლიშვილს, გიორგი გუგუშვილს, კობა ჩოფლიას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა როგორც ხმის რეჟისორს, ნინო რამიშვილს როგორც პროდიუსერს. დავით პაიჭაძე უძღობოდა პიკის საათს, ხვალ შეხვდეთ ერთმანეთს და შევეხოთ ბოლდროინდელ ამბებს საქართველოში. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.